მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. Მე მარინე გიგინეიშვილი ვარ. Ეს დროა ჩემი საავტორო გადაცემა. დღეს ჩემი სტუმარია ბატონი შალვა ამონაშვილი. Მაქვს პატივი ვიღო მისი მასპინძელი. მოგესალმებით ბატონო შალვა. ძალიან მიხარია თქვენი სტუმრობა, რომ მოიცალეთ, მოგძანდით და დარწმუნებული ვარ ტელევიზორს, ვინც უყურებს და მაყურებელს, უსაზღვრო თუხარია თქვენთან ყოველი შეხვედრა. ეგეთ დიდი ვალდებულება ჩემს. თქვენ ამას წარმატებით ართმევთ თავს, წლებია უკვე. დავიწყოთ. ჩვენ გადაცემას ქვია დრო. თქვენ დროის ათვლის თქვენეული მეთოდი გაქვთ, დღეებს ითვლით. ასე ბრძანებთ და ყოველ დღეს ზეიმობთ. აი გავზიარეთ მაყურებელს, რას ნიშნავს თქვენეული აღქმა დროის და როგორ ზეიმობთ ყოველ დღეს. საჩუქრად მიგაჩნდა. მე ჩემო მასწავლებელმა ვასწავლა ვარვარო ვარდიაში, როცა მერმეტ კლასში ვიყავი. მაშინ გვითხრა მე დაერჩემს კარგ მეგობარს, ცნობილ მეცნიერს, რომ დღეებით ნაიცხოვრო ბიჭო. წელიწადში ერთხელ დაბადების დღე, წელიწადში ერთხელ ახალი წელი, ყოველ დღე ახალია და დღეებით იცხოვრებ. ეს იყო მერვე კლასში და მე როგორ ჩაქჩა გონებაში, როგორ მეცხოვრა დღეებით და გავიანგარიშე ეს დღეები, 100 წელი რო ვიცხოვრ, რამდენი დღე იქნება, მე რამდენი დღეს დავკარგო, რამდენ საკუთ რამდენი დღე დამრჩება შემოქმედებით შემისათვის. და იმის შემდეგ, რადგანაც მეცოტავა ძალიან დღეები, დავიწყე ყოველ დღეს აღრიცხვა. Та дремти ასე ვარ. ეხლა ხელისუსტი ჩვენ და ახლა არ გაიგოთ რომ თქვენთან მოდიოდი, იმიტომ ამ დღე კიდე დავიწერე. არა, არც ვიფიქრებ მაგას. დილით რო დგები, ჩემთვის ეს ხელისუსტი ვიცი დღეს მე რამდენი დღე მაგდი თვითონ მე ეს დღე ხელში მეჭიროს. აი დღეს ცოტა არ იყოს სამეშალა ეგერ 23920 დღე ჩემი დაბადების დღიდან 8 მარტი 1931 წელი. მე დღეებს უფრთხილდები. Და მინდა კიდეც მიმართოთ თქვენს კეთილ მსმენელებს, რომ თუ დღეს არ გაუფრთხილდებით ყოველ დღეს, ჩვენი ცხოვრების ნაწილი უკმაოდ დაიკარგება. ფასი ყოველი დღის უნდა ვიცოდეთ, ხომ? ბეჭეს უნდა დღეს უნდა ბეჭედი დაარტყა და თქვა, ეხლა შეგიძლია წახვიდე ჩემგან. რაღაც უნდა დაგიტოვოს იმანში დღე. არა ჩეულებრივი მიდგომა. ხო და ასე უფრთხილდებით ეხლაც ბუშეთში დღეებს. მეხმარები კიდე სამრიკო პაატა ჩვენ ყველანი ერთად ვინც გვართ დღეები ძალიან დატვირთული გვაქვს. ყოველი დღე არის ზეიმი, არის საქმე და არის მიზანი. აი ეს ზეიმია, თქვენ რო ვარ ახლა დამსაქმეს ვარით. კი, აი თქვენ ამ გითქვამთ რომ ჩემში ბევრი ამონაშვილია და მე ვისთანაც მაქვს შეხვედრა, რაღაცნაირად ხვდები სულიერად მისნაერი, მისი თანაზიარი. ხომ გიტყვამთ ეს? ანუ ამ წუთას რადგანაც ვძანეთ, ჩვენც რაღაცნაირად ეს ერთობა გვაქვს. ეს სულიერი და ადამიანური ერთობა და ეს ძალიან მახარებს. არ თქვენ შეწუხდებოდით რომ შეხვდეთო და ჩვენც თავში ვიგავთ. ისე მინდოდა თქვენთან შეხვედრა და ისე მიხარია ეხლა ეს შესაძლებლობა. თქვენ ამბობთ რომ წარსული ჭირად არ მიღერცო. წარსული არ მიყვარსო. მომისმენია თქვენი ასეთი ფრაზა. რას გულისხმობთ ამაში? იცით რა, წარსული ჩვენ ორ რამეს გვაძლევს. ერთი იმას, რაც იმარხება იქ და დარჩეს იქ. ეს რაღაცა საქმე გავაკეთეთ, ფლად არის ისეთი თუ ასეთი, ან რაღაცა დავკარგეთ იქა, ეს წავიდა უკვე და წაიღო, წალმა წაიღო. იმისი ტირილი არ შეიძლება. მე რომას მივტირო, უკან ვერაფერს დავაბრუნებ და დროს კი დავკარგო, აი დღე აღნიშნული მაქვს. ამ დღეს გამოვაკეთებ საათები. ამ დღეზე უნდა ვიფიქროთ. ამ დღეზე უნდა, ამ უნდა ხვალი და დაბადოს ილიასი არ იყოს, ხო? დღევანდელი დღე ხვალი დღეა შვას და მე თუ წარსულს მივდიე, ამას ვიღარ მივხედავ. მაგრამ წარსულიდან მოგვაქვს ერთი რამ. თუ იმე ვინმე იმას დაკარგავს, წინას ვერ წაიწეს სიბრძნე. სიბრძნე გამოცდილება. ეს უნდა ვატაროთ სულთან, ამას დრო არ უწერია. ეს არ დღევანდელ კალენდარში თავსდება, არც ხვალინდელ კალენდარში თავსდება. ჩემი გამოცდება ჩემი სიბრძნე არის. სიმდიდრე. სიმდიდრე არის. იქ გეკაბის არ იყოს ჩემი წლები, ჩემი სიმდიდრე. აი იქიდან უნდა გამოვიტანოთ ხოდეთ ის გამოცდილება, რაც მე ხვალინდელ დღეზე წამადგება. თუ არ წამადგება, იქ დარჩეს. მაშ კაცი მიმართ მისი წამოღება არ ღირს, არა? კაცი მომენტისკენ მიმართული კურტანს არ აიკიდებს წარსულისას. გამიგეთ ისე ვერ წახვალ, დაგამძიმებს ესა. კი, ვიღაცა დავკარგე. გამოვიკლო დროზე.
Барим вигацас унда тква чен яхлубел адамес ром чен цин виарот торам мудми глова эс угомас лар. Амитом ме асет царсули тирилит ром да гавхдо ар мевас. Да ар мевтери арц кирдебат. Арц аравишдеса митмес арапешелеба. Ара да арц хванде дрес дабатеба шешелеба эс. Аг да ахла. Ехла? Дро ари ай чвени саубари ахла да амцукчи. Диях, диях. Ай роца амбов, тро чемши беври амонашвили ау. Ай ყველაზე მეტად თქვენ რომელი ამონაშვილი მოგწონთ? Რომელია ყველაზე ესეთი საინტერესო ამონაშვილი? Ай ჩიტრა. Რომ გიტყვი ამონაშვილი მე პასპორტი თავარ. Şanlı amonaşilik çeri rodis davibade da sva ar çeri rodis savalake da magra zugert ragat sari so am kuyna çeme morçunde katsi var ar çeme filosofiya çamak am ki minda magaze visaubro sam khedavso ambobt tken ai rogor khedav tsa magra ai imitsev im amonaşvils ubrundebi ai qolaze metat romeli amonaşvili mogtsont metnieri novatori reformatori shekhvarebuli amonaşvili rogorts mama rogorts ai romelia upro tveni es amonaşvilebi chem shelbat erti abitsi tulatski dzinelia mara rusuli matroshka rom aris ეს ერთმანეთში ასე ვარ მოწყობილი გამიგე და ეხლა იქიდან რომელიც ამოიღო მომაკლდება. მომაკლდება. ერთი ამონაშვილი მეორეს ბადეს, მეორე მესმეს მოუთხოს. ერთმანეთზეა დაშენებული. შეიძლება ერთი მიასი ამონაშვილი ჩემს სურვილში, მაგრამ რომელი პრომონწოს ამათ შორის ეგაც ვიცი, აი რაც ეხლა ვარ თქვენთან. ახლა რასაც აკეთებ, მოგწონთ ის. ეს ამონაშვილი უმაღლესია. მართლაცია. ეს ამონაშვილი უმაღლესია. რაც მოხდება ხვალ და სხვა აი ასე ცეთ ყოველი დღე სიხარულით სიხარულით მაკეტებს ყველაფერს ახალ შველი ჩავის შიგ და ახალ და ეს თქვენ ემოციურად ძალიან გადგებათ ძალიან ემოციური ძალიან რა ვიცი როგორი ხართ აი რა ვიცი პოზიტიური და ადამიანს ძალიან განაწყობთ და ეს არის არაჩვეულებრივი იმიტომ შეიძლება საუკეთესო იყოს ადამიანი აზრებით მაგრამ აი ეს კომუნიკაბელობა და ურთიერთობაში ცოტა მძიმე. რა თქვენთან არის ყველაფერი ერთად. და კიდე თქვენ სკოლაშია ბევრნოვაციასთან ერთად ხუთდღიანი სწავლება შემოიტანეთ. აი ეხლა სკოლის პოლიტიკაში შეიცვალა მიდგომა შეფასების მიმართ, ხომ სკოლებში რაღაცა შეფასებების სისტემა გახდა სხვანაირი. თქვენ როგორ უყურებთ ამარცეს, ზოგადად როგორ მიგაჩნიათ? აი რამდენიმე სხვადასხვა მეთოდზე ლაპარაკობენ დანიურზე, რა სხვადასხვა ქვეყნების მეთოდებზე. აი თქვენთვის მისაღები და გასაგები რომელია უფრო? ჩვენი მოცემულობიდან გამომდინარე. რაღაც საქმე ამ განათლებას ეხება. დიახ. ჯერ უნდა თქვა ის კარგი ტენდენცია, რაც მის საქართველოში დავინახე და მახარებს. ამასთან მოწმე ვიყავი რეფორმის წარდგინებისა. საქართველოს იწყება ახალი რეფორმა, ახალი მინისტრი მოვიდა, შეიმუშავა რეფორმები და ეს წარმოუდგინა საზოგადოებას. ვიჯექი ამ რეპრეზენტიზა ფიქრობდი, ნეტამდე აი ეს გამოგონე 60-იან წლებში. და რა კარგი იქნებოდა ჩვენი ცხოვრება. ახლა და რეფორმაში ჩადებულია უფლება შემოქმედებითი შრომისა. რაც წარმოუდგენელი იყო მაშინ. მაშინ არ არის. მაშინ ეს ჩვენი იატაკო შემუშობა იყო მაშინ. ჩუმად ვაკეთებდი ამას და თურმე გამოაშკარავდებოდა საჯელისგანს და ქონდა სულ. არა, ეხლა დელ რეფორმა შეჩადებული მე ვიდა უსურო წარმატება სამინისტრო რომელიც სამსახურს აკეთებს. ეხლა აი აქედან გამოსული, ცით ჩემთვის ყველაზე მთავარია მასალდებელი. რეფორმატორი მინისტრი ვერ იქნება. იმას შეუძლია მოგვიწოდოს რეფორმის მაგრამ მე უნდა გავაკეთო ეს რეფორმა რომელიც ბავშვებს შემოუყურე კლასში მდგევარ ან შობელი ვარ ხომ მე უნდა აღასრულო რეფორმა და მე ვარ მზად ასეთი რამისთვის ამრიგად მომავალი სკოლა თქო რომ მიკითხოთ ეს არაა შენობა არ არის კაბინეტები არ არის რემონტები ამ სკოლაში და სხვა ეს იქნება რა თქმა უნდა კაიში მასწავლებელი სადაც კარგი მასწავლებელია იქ კარგი ბავშვები არიან, სადაც კარგი მშობლებია, შვილების კარგები იზრდებიან, მაგრამ ყველან მასწავლებლები, სამოსნები, ოროსნები, ხო? თავად სამოსნები და ოროსნები. თავად სამოსნები, ოროსნები და სამოსნებს და ოროსნებს გვიზრდიან ისინი. ასე მშობელი შეიძლება იყოს შეზღუდული გონებით და გაზრდის ბავშვი შეზღუდული გონებით, ხო? ამრიგად რეფორმა და საერთო წარმატება განათლებისა თქვენზე, ჩემზე და ყველა ადამიანზე დამოკიდებულია რაც ახლა ის გამოსახება ბავშვთან და მოზარდთან. ამიტომ ბავშვის აზრი და განათლება ჩემით იწყება, თქვენით იწყება.
ჯერმე უნდა გავნათლდე. დავიზარდო, რომ ვი ამ ვიკის რო ეს უფლება, რომ ჩემ შვილსაც გზა მივცე. და ეს უნდა გააცნობიეროს ყველამ, ვისთან ყველა აქვს ბავშვს და ვისთანაც მას აქვს საქმე, მით უმეტეს მასწავლებელმა და სკოლის გარემომ და აუცილებლად რიგით მამუშაკ. აი ნახეთ რა მშობელმა. ილიამ გითხრა, ისე აღზარდე შენ შვილის სული, რომ წინ წარუშვას წეშმარიტება, უგახვეს კვალი განათლებულიო, ხო? მე კი შვილს გავზრდას, მაგრამ როდის? როცა მე თვითონ მივდივარ და კვალს ავტოებ განათლებულს და ჭეშმარიტებ მიწუსი, თუ მე თვითონ ასეთი ვარ, გამომივა ისეთი სახსრდა. გამით რასაც ვესწრაფვი, იმას უნერგავ ჩემ შვილსაც, შვილის შვილსაც, მოწაფესაც. მიზნისკენ სვლას, რაც დაჭირდება, შემდეგ იმ ნაბიჯებს. ამიტომ ვიდრე რამე შევაფასებდეთ, ჩვენ თავი შევაფასოთ. დავიწყოთ საკუთარი თავი. საკუთარი თავი შეფასებით. აი მწვანე გასწორება, ხო? აი ეს არაჩვეულებრივია და იქნებ უამბოთ მაყურებელს ისე. Ну, რა უამბო? ლევას ინსპირაცია ეს. ისე ცოცხალშურათია ეს. გონებაში. ცოცხალშურათია. კლასში შევდივარ ეს, მაშინ იყო გარიჟა ჩემპიონური ცხოვრებისა და ვარიგებ ამ რომ მეულებს და ნუ აი ესეთი წითელი მენით გასმული მაქვს ხაზები. Abro როგორც წესი იყო. კი წიწი. ამიტომ და კაცო პატარა ლელა. ლელა პანჯერასთან ზის და ღრიადებს ტირის. არ მიყვარს მათემატიკა და მე კიდე ბავშვი თვატირ და გული დავიდა მე ჩაგრება. ვერ ვიტან ბავშვის ტირის. რაღაც თქოს დანაშაულის გასთა მაგ და ბავშვი ლელა რა მოგიდე? სუ წითელი, წითელი, წითელი. იცით რა? არიან თუ არა ბავშვები ჩვენი მასწავლებლები? ვინც ამას დაივიწყებს ძალიან ჩამორჩენილი იქნება ცხოვრებაში. ბავშვები ვიტყვი კი არ მოვიდნენ ჩვენთან, რომ ჩვენ ისინი გავზარდოთ. ისინი ჩვენი გამომცდელებიც არიან. გამომცდელები. აი გამომცდა ლელამ, ხედავ მასწავლებელო. შენ მაწითან მელარმა გადამრიემე კაცო. შენ შუ შეცდომას მიჩვენებ. და აღარ მინდა ეს მათემატიკა საცუმ ეშლება. საერთოდ აღარ მინდა. აღარ მინდა, აღარ ჩვენ მინდიხარ მე. ხო? და ეს რა იყო ჩვენთვის? ეს ხო გენიალური პედაგოგური ფურცელი. და ჩავხედე თუ ეს ცუდია ბავშვებისთვის, იქნებ მოხსნა კაცო ეს. ეს შეიძლება დაგება და ეს ასე. რას გადაშლელა იტყვის, უი მე რა კარგია და შემოვიტანე მწვანე მელანი. მწვანე ფერმა რა დააშავა ან წითელმა ფერმა? ეს ჩვენ მივეცეთ წითელს აკრძალვა მწვანეს გზა, ხო? შემოვიტანე რომ მწვანე, ეგ ნიშნავდა იმ ლელას საკონტროლოში ვეძებდი პატერტ 100-ს თუ ერთ რაღაცას, რომელიც კარგად იყო და ცუდს არ ვეძებდი. ცუც ჩემთვის ამოწებ როგორ ჩემ შეცდომას და ბავშვი რო გადახედავ და ოი წვანე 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 მიყვარს მათემატიკა ის ძალებს სიამოვნებდა მის გონებას სიამოვნებდა და ეცვლებოდა დამოკიდებულება ხო ასე რომ ბავშვთან არ მარტო მე და უნდა გამოიყვნოთ წვანე ცხოვრება გვინდა აი როგორია ეს წვანე ცხოვრება ღიმილიანია ეს წვანე ცხოვრება იმედიანია თავის ქნევა თანხმობა ხო დათმობა ამ წვანე ცხოვრება აგზალვებით არ უნდა მინდო დანდობა მწვანე ცხოვრება შენდობა მწარე ცხოვრება მიტევება აი ესენია მწვანე ცხოვრება ეს თანდათან მოდის ბატონო შალვა ადამიანის არსებაში და გონებაში თუ ეს არის მოცემულობა ამით იბადება ადამიანი ეს მარტო მოცემულობა არა შეიძლება ცოტა იყოს მოცემულობა მეტნაკლებად არა მოცემულობა ყველაში არ მეტნაკლებად არა თუ მე ეს თვითონ შეგნებულად არ უზარდე ჩემ თავში აღზრდის თემა ეს შეიძლება რამდენია ჩემი ასაკის ხალხიც გონება შეზუდული ჩლუნგი უხეში ბოროტი არ არის და ხალხი ნებისმიერი ასაკის თუ მე თვითონ არ ვზარდე ჩემი თავი და შენ არ მოგიტანე მე ხონდა ჩემი თავი შენ გიწუნა რა თვითონ მე რაც არ უნდა კარგი ვიყო ვის ხომ უნდა ვიღაცას ვეჩვენო ხო თუ მე შეგნებულა ჩემი თავი არ ვზარდე ეს კეთილი შემოვიდეთ ისე მე ჩემში არ ამოჩდება ამ შეცდომების გასწორება საკუთარ თავში, ხო? დიახ. ეს სათაკიო კი არა, პირიქით, საამაყოა. როცა ამას ამჩნევ და ასწორებ. კი, მე მინდა თქვენ საჩუქარი მოგარდოთ, მართლა მინდა. აი თქვენს, რომ ახლა რო ზივართ, სხვასაც ვისაც ქუჩაში შევხვდები, საერთოდ ადამიანებს. ხო, და ამ კითხვას მოუწოდებ ყველას. ყველაზე კარგი საჩუქარი თუ გინდა რა მე მოვარტვა, შენი პატივისება, შენი სიყვარული, შენი დათმო, შენი თვალებია. შენი გაღმება ჩემთვის სიკეთე ხო და გასაშიოდეს ჩემი თავის ესეთი მინდა მოგარდვა ხო არაჩვეულებრივი თუ ესე შეგხვდები მე შენ წვანე გზა გაგეხსნება
სიხარული მოგემატება, იმედი გაგიჭიერდება. Ara, აგზალები დაიკლებს. Აგზალი და როცა ეს ყველაფერი ძლიერი მაქვს, ცხოვრება მიხარია, გასულა სიძნელე მიადვილება უკვე. სიძნელე მიადვილდება, რა კარგი სიძნელე. ადამიანი ადამიანში სიბადება და უნდა მე ჩემი თავი შეთუშე, თუ შეთუშე შევქმენი, ღმერთის საჩუქი, თორე ღმერთი ხო შეშიაც არის. Ara, ერთი შევქმენი, მაშ ყველაზე კაი საჩუქარი თუ ვინმეს უნდა ერთმანეთს მიართოს საკუთარი თავია. მასია გეთანხმებით ნამდვილად. აი თქვენს ცხოვრებაში უამრავ ადამიანს შეხვედრი ხართ საქმეშიც, სხვადასხვა გარემოში. განსაკუთრებული გავლენა თუ არის ესეთი ადამიანი, ვისთან ურთიერთობაც გახსოვთ ძალიან კარგად და მან შეცვალა რაღაცა და რაღაც მოგცა. რამდენიმე ესეთი ადამიანი გააკეთა? რამდენიმე. აი ვინ არიან ეს ადამიანები და რა ქვით? აი დედაზე რას გიამბობთ? დედაჩემს სიყვარული ვისწავლე მე. ჩუმი სიყვარული ვიცოდა. ჩუმი სიყვარული, მაგრამ ხანდახან რომ ვითომ ჩამძინებოდა, ისე მეფერებოდა, ისე დამდგებოდა, იცოდა ვითომ მე ძინავს. და ეს როგორ დამავიწყდა ეს ფერება? ფერება მწვანე გზა. კაცი რო გეფერება, იმედებს თესავს შენში. ხომ სიყვარულს თესავს შენში და ეს იმედი და სიყვარული შენი გზები არის. დედა, მაგრამ აი მე ნახეთ, ქმარი დაეღუპა, მამაჩემი დაგუღუპა ომში. 52 წელს დაიღუპა და არაფერ დაუნდოდა დაეჯერებინა, რომ ქმარი დაეღუპა. არ მიიღო ხო ეს მიღობა? მისმა სიყვარულმა ქისმიროთ ეს არ მიიღო. გავხდი დეპუტატი უმაღლეს საბჭოს წევრი და ვუთხარი დედა, მეთქი მე ყველაფერი შემიძლია გავაკეთო შენთვის და გავიგე, რომ თურმე მამაშენი 8000 სასაფლაოშია უკრაინაში, წაგიყვანი იქა და გაჩვენებ. არ მინდა ომითხა. არ უნდოდა ფაქტს. არ უნდოდა ფაქტი ენახა, რომ ისა და მეც გეტყვით, მიფრინავდი გერმანიაში, ათი დღე უნდა ჩვენი გარდაქმნის რაღაცები მიამბნათ ქალაქში. ხო, სენატორი ვარ. და დედა ჩემბრეკავს, თუ იმე შენთან იქ ამუნაშვილი მოვიდა, მიიღეო. და უთხარ დედა, რა ამუნაშვილი მოვიდა მაინც? ვაი თუ მეუღლე ტყვეთ ჩავარდა, ოჯახი ოღონდის იყოს ცოცხალი. აი ეს სიყვარული არა მზრდი და ეხლაც მზრდის, მინდა ზრდას ხო სასულე არ აქვს. ის ხსოვნა გზრდით. ის ხსოვნან ვარვარ ვარდიაშვილი, მისი ვეფხისტყაოსანი როგორ მასწავლეს, როგორ ჩამიდგა ამ რაინდების სული. ხო, ან ჩემი ბებია, რომ ღამით ლოცვას მიკითხავდა და ვიქნები დამანები თავისად არის ღმერთი. რო არის ლოცვა ჩემთვის, მე მწვანე გზა არ მექნებოდა. აი ესეთი ადამიანები ბევრნი არიან და მე სხვებსაც ვთხოვ, რომ მოძებნეთ ეს ადამიანები გულში, სულში, დააფასონ ისინი უნდა. სანთელი და დააუმჯონ უნდა, ხო? აუცილებლად სანთელი აუმჯონ. და გააძვირფასონ. თუ ცოცხლები არიან, მოიკითხონ, მივიდნენ, ჩაი ხუტონ, მადლობა უთხრან. ეს იმათაც უნდა და მეც მინდა. მეც მინდა, რაღაცა მინდა, რომ მადლს მადლით უპასუხე. არა? და გავსებთ. ხო, ესეთი ადამიანები ყველა ცხოვრებაში არიან, თქვენ ცხოვრებაში ეცერიან და პატი ვიცეთ მათ. თქვენთვის ასაკი რა არის, ბატონო? შენი ასაკი? აი საერთოდ რა ვიცი, ისეთი პოზიტიური ხართ და ისეთი, აი შენი ასაკი როგორია? ძალიან ახალგაზრდად გამოიყურებით. მართლა კომპლიმენტის გარეშე. აი ხო, აი რა შვება თამაში? ანუ ვარ 20-ის ბეჭი რუსეთის პროფესორი და დაშერნოდა და გოგოებს აკათებს უყურებდა. ხან აი ეგ ისამონაშვილიც არის. ხა ისაც რჩევს, ხა გაიგუძებს ესა. მე ის ჩაიჯდებს და მახსენდება სკოლაში, როგორ გაკვდლებს ვაცდენდი, ანუ როგორ ბრაზოდი, ანუ სანსობა გახსენდებათ და უთუ მახსენდება სოფელში, როგორ დავრმოდი იქ ახლა ცენტრი ვაქშენი, ღობე ყორე იყო იქ, სად იყო ცენტრი? ხო, ეს მახსენდება, ბევრი მახსენდება და ხანი მამონაშვილში ვარ, ხანი მამონაშვილში ვარ, გამიგეთ? აი ას, ესე იგი ეხლა რომ ვიტყვით 14 საყარო, კი ბიოლოგიად ვარ, მაგრამ სულით არ ვიცი რამდენისა ვარ. სული შეიძლება იყოს ყველაზე ახალგაზრდა. გაჩნია იმ დღეს როგორი განწყობა გაქვთ, ამას ვამბობთ? რას ვაკეთებ? კი. რისთვის ვდგები, რას ვაკეთებ? ხო ამდეკი არა და რაღაცის ამდეკი უნდა. თორე და რასაც გები იწექი და ველოდე ახალდაღამებას, ხო? რა კი ვდგები? რაღაცისთვის ვდგები. ჭამისთვის? ანუ აქ გონება განსაზღვრავს ასაკს. მე ასე გავაუჩნებ. გონება, მიზნები, ადამიანის დამოკიდებულება. აი ეს არის ასე. 13-ს ვხდები, მაგრამ შეიძლება
სამედისაც იყო ხარდა, შეიძლება 33-ისაც, შეიძლება უფრო მეტისაც, უფრო ნაკლებისაც. აი თამაშობს ასაკი. სპორტი თქვენს ცხოვრებაში რაიმე როლს ასრულებს? სპორტს ვეღარ ვაკეთებ, მაგრამ ისე მე მინდა გამოვიკვლიო, რომ საიდუმლო იმისა და ვუთხრათ მაყურებელს, 93-ის რომ ხდება ადამიანი და ასე აზროვნებს, ასე გამოიყურება და ასეთი შალვა მომაშველია, აი ამისი რაღაცა მცირედი საიდუმლო რომ გავანდოთ ადამიანებს. რა გეხმარებართ მართლა ამაში? აი რა მეხმარება? მართლა მეხმარება. არი მე არ ვიცი რა არის ორი რამე. აი თქვენ ცის მჯერაო და სამხედავსო რომ ამბობთ, ორი რამეა. ერთი მე მიყვარს ცხოვრება თვითონ, თუმცა ამ ცხოვრებას არ ვებღაუჭები, მაგრამ მიყვარს. მაგრამ არ ებღაუჭები? არ ებღაუჭები, იმიტომ რომ ვაშენებ და შენ დაგიტოვო, ხო? მიყვარს ეს ცხოვრება ძალიან. და მეორე, როცა ვხედავ რომ თურმე შენ შეგიყვარდი, აი ეს ორი ენერგია იღრმა ჩემში და სინერგია, ხო? და ხდები ძლიერი. ასაკსაც ვერ ამკრცნობ. მიყვარს სიარული, მიყვარს ჩემი გართობაც, მიყვარს შეიძლება ხან ფიზიკურ ძალები არ მოყვა, შეიძლება მომყვეს კიდეს გააჩნია დროსა და ვითარებას, რომელ ასაკში ჩავარდები იმ მომენტისთვის. რამდენი წლის ხარ, ხო? ნუ მე ძი ჩემი შვილიშვილის მის დონეზე ვარ. არა, ჩეულებრივია. აი ას. აი სახედავსო რომ ბრძანებთ, როგორ ხედავთ ცა? როგორ გეხმარებათ ცა? ეხლა მე მორჭმუნე კაცი ვარ და რწმენა ჩემი შინაგანი ჭეშმარიტება, ხო იცით, როცა რა თქვენი შინაგანი კოდექსი. ხო, ჩემი სუბიექტური ცოდნა. მე თქვათ ღმერთსა მჯერა, ვიღაცას არ ჯერა. ხო? ჩვენ ერთმანეთთან მიგუბერებთ, მაგრამ არ უნდა ვიჩხუბოთ. იმას არ ჯერდეს, ნუ ჯერა, სხვა რამის არ ჯერდეს. მე ღმერთსა მჯერა და როცა ღმერთსა ჯერა, მაშინა ჯერდეს, რომ შენ თავზე ცოცხალი ცა. ხომართალია? იქ ანგელოზები არიან, თუ იქ არსებანი არიან, თუ ვინც აქედან მიდის, იქ მიდის, ხო? და ესენი მილიარდობით არიან და მათ შორის ჩემი ყველა ახლობელი გადასახლდა იქ. შეიცვალა, გარდაიცვალა, ნუ ითხი მოკვდაო. მოკვდა თვითონ წეთილი დაესვა, არაფერი არ იყო, არაფერი არ იქნება. გარდაიცვალა, ჩვენი ერი სიტყვა გვაქვს ქართველებს. გარდაიცვალა, მიიცვალა. ხო? ფერიიცვალა. ფერიიცვალა. არა, ესე იგი აქედან ცხოვრებაში გადაიწვა, სხვა გახდა. სოგარტა მე ამ ცოცხალი ცისამ ჯერა და ისაც ვჯერო რომ მე იქ სხვა ვარ, მე არავარი კარცამონაში და არ შალვა. მე არ ვიცი იქ რა სახელი მერქვა, ან რა ჯიში სამიყავ და რა ვიყავი, დღეს აქ დროებით ესა მქვია. ეხლა ისა ისეთ ყვილად არის, ქოლგასავილი გვადგას თავზე თუ რაღაცაში გვეხმარება. ქმედითია. ხო, მე მგონია რომ ის არამარტო მე, ჩვენს დედამიწას ეხმარება, რომ ნორმალურად იცხოვროს, კარგად განვითარდეს, ხალხმა სწორი არჩევნები გააკეთოს, ნაკლები შეეშალოს, ბევრი წარმატება ჰქონდეს. ამიტომ მე ჩემი ანგელოზი მომიჩინეს. თქვენ თქვენი ანგელოზი გყავთ? გიგზნიათ ამ ანგელოზის დახმარება? აი რეალურად შვიდჯერ ვარ გადარჩენილი სიკვდილს, როგორც არაფერი. რასა? აი ბეცზე რო იტყვი, ხო? ბეცზე. და ვერა არ აქვს ახსნა, როგორ მოხდა ეს? ხო, აი როგორ მოხდა ეს? ხახს არ ვიცი როგორ მოხდა. უნდა მომხდარიყო ის, რაც უნდა მომხდარიყო. ჩოლები, მაგრამ არ მოხდა. მოხდა ის, რაც ცამინება და თქვენმა ანგელოზმა რაღაცა ძალამ აქვს, გამომწია თუ დამიცვა თუ ამაცნა თუ რაღაცა. და მე აი თქვენთან ვზივარ დღეს, ხო? თუმცა შეჯერნა წავსულიყავი. ეს რამ გააკეთა? ეს ყველას ექნება ესეთი გამოცდილება, თქვენს გეკნება და რაღაცა ვითომ და საოცრება. როცა რეალურად გრძნობ ამ საოცრებას თუ სასწაულს. ხო, და ახსნა რა აქვს? ხო, კი, ვერხსნი, აი ამ ცხოვრებიდან ვერხსნი. აი წააკეთებს ამას. ცა. აზრი მომივიდა რო იტყვი ხოლმე. მომივიდა. საიდან მომივიდა ეს აზრი? ამ საიდან მომივიდა, ვერ იტყვი. მომივიდა და დამანებით ამიგაც. არა? და იქიდან მომივიდა ეს აზრი. ვიღაცა აკათო იქათო, საიდანაც წყარო იცის, იქ ჩამჩურჩულა და მე ჩემი მგონია. არიან უხილავი თანაშემწეები. უხილავი თანაშემწეები. უხილავი თანაშემწეები. პირველად მესმის ასე გამოთქვა. ხო, რომელიც იცია, აქედან გიჩურჩულოთ, იქიდან იქ ჩაგაგონ, აქ ჩაგაგონ და თუ შენს იმათ ენდობი, ეს თანაშემწეები უფრო კარგად გეხმარებიან. მაგრამ თუ ეგ შეხვდი, ესე იგი მე თვითონ გადავკეთე ეს ურთიერთობის გზები. გზები იკეთება. იმათ, ხო, მიმღებლობა თუ არ არის, ურთიერთობა არ შედგება, ხო? ნდობა. დობა და იმედი. არაჩეულებრივია დობა, იმედი. აი მე სამყავს, მე სამყავს.
როგორც ამობენ, როგორც ვიცი და აუცილებლად მინდა ვნახო. ჩამოდიან ბავშვები სკოლიდან, ჩამოხართ, ალბათ თქვენი ნახვა კიდე ეს ცალკე როგორი ბეჭდება. თბილისიდან ჩამოდიან, საქართველოდან ჩამოდიან, მშობლებიც იყვნენ ამას წინადე გვიხარო და მათთან ყოფნა მშობლები. ღია გაკვეთილებიც უნდა ჩატარდეს, მე მგონია სიყვარულის და ბედნიერების. ხა, ხდება ეს ყველაფერი. თელავის მასშტაბები რიგში არიან, ჩამდგა როცა შეგვიძლია. ვიცოთ რომელიმე სკოლას მოდიან მასწავლებლები მთელი კლასით, მშობლები უნდა მოიყვანონ ყველანი, იქ გაკვეთებსაც ჩაუტარებთ, მასწავლებლებსაც დავარიგებთ, ბავშვებს ავკებეთ და მშობლებს დიდი და პატარა დარიგებული და გახარებული წავა, ხო? გაიშვებიან ყველანი, შევათამაშოთ ერთმანეთში, რომ ნაკლები კონფლიქტი ქონდა და მეტი ფაზა გაგება და მიდიან. ხო, ამას ვატარებთ ჩვენ, მაგრამ ჩვენთან ტენდენცია ისეთია, რომ ზაფხულია განსაკუთრებით დატვირთული ჩვენ და მსოფლიოდან ჩამოდიან ხალხი, ჩამოდის ხალხი. ბევრი ქვეყანა, მე მიჭირს კიდეც გითხრა, თუ რამდენი ქვეყანა ხან 38 ყოფილა, 32 ქვეყნიდან ჩამოსული ხალხი. ამერიკა და ინგლისი, შოტლანდია, ავსტრია, იტალია. კი, კი. ისმენენ, მიაქვთ ეს არაჩვეულებრივი ჩაეწერო ჯგუფში, რვა ჯგუფია. ვერც ერთ ჯგუფს ჩაეწერებით, ამ ჩვენს უკვე დაიხურა. ყველა ჯგუფი დახურულია, უკვე ვეღარ ჩაეწერებით, თუ რა რა ადგილი. მესმის მიღებს შეძლება არ აქვს. რა ბედნიერებაა, რომ ეს შეუძლია მეორე ადამიანს მიანიჭოს ადამიანმა ასეთი ბედნიერება, ასეთი სიკეთე და ცოდნა და ის იმ დარწმუნებული ვარ, სხვა ადამიანები მიდიან იქიდან. პატარებიც და დიდებიც რაღაც ამიტომ მოდიან. ამიტომ მოდიან, რომ განახლდნენ. აი ასეთი ჩამოვიდა. საკუთარი განახლება რომ დაიწყო. და ისეთი წავი, ცხოვრების ეს უნდა შეეცვალოს. თორე ეს დასასვენებელი სახლი კი არ არის. ჩამოდი, იმკურნალე, რაღაცა მოირჩინე. სულის მკურნალია ხომ არის? ეს არის ცხოვრების კორექცია ხდება. ცხოვრების, აი ოჯახის კიბზია შემდგარი. და ხალხი შეიძლება დაინგრეს. არა, შეიძლება კი არ დაინგრეს, ბურჯი გაუმაგრდეს. ხო? და უფრო ბედნიერი წავიდეს. ქალი სასოწარკვეთაშია, ქმარი გაექცა, გაემუტა თუ რაღაცა მოხდა, თავი მოიკლას თუ სხალი დარჩეს. ხო, ისეთები ჩამოდიან ყოფილიდან. ბევრი. რჩება დარიგებისთვის. რჩება კონსულტაციები, საერთო საუბრები და ისეთი ადგილები. ფსიქოლოგიური განწყობა წაიღოს ისეთი. ისეთი ადგილებიც კი, სადაც უნდა შეხვიდეს, შენ თავს ჩაუფიქრდე. რა გინდა ბოლო-ბოლო? სიჩუმის თეორია ხომ გაქვთ? გვაქვს. და ამას ასწავლით ადამიანებს, ეს როგორ უნდა გაკეთდეს, კონცენტრაცია საკუთარ თავზე. რაში ამის საიდუმლო? აი ბანაშალ, ამის ელემაყურებელს რომ ვუშვა, რაში ამის საიდუმლო? თავისი დოპამინა აუცილებლად. თუ ახლა ამ მეთოდს გამოიყენე, იმიტომ რომ ნახოთ ერთი რა გამოვაო, ნახევარი არ გამოვაო. უკვე ეჭვით მიდიხარ. ხო, სადაც ეჭვით მიდიხარ, იქ ჩაგეკეტება. იქ სასწაულია. დობა არ არის, როგორც ბძანეთ უკვე თქვენ. ქრისტე არ ამხდენ და სასწაულებს თავის სამშობლოს თქვა და არ მიჯერებ თქვენო. და სასწაულები არ გამოსდით, არ ატერებდა. ხო, დობით. და თუ ასე მოიქცევი, არა, დობა გაქვს, სიყვარული გაქვს და ელი დახმარებას ეყნა. შემეშველეთ რამეში, შემეშველეთ. აი, ამდროს ითხოვდა ელი და მოგეცემა, ხო, ეს არის. ამდროს უბრალოდ
ჩაფიქრდა კი არა, ეცა თუ არი ფიქრი, იჯდა შენთვის. იჯდა შენთვის წყნარად. Რაღაც აზრები მოგივა, გახდები ამ აზრებს, გახდები და ეს აზრები მიგაგდებენ იქ, რაც შენ თურმე გჭირდებოდა. Და თქვენ როგორ მიიღეთ ეს გამოცდილება? თქვენ საიდან მოიფიქრეთ, რომ აი ეს დაეხმარებოდა ადამიანს? საკუთარი თავიდან პირველად. არ იქნება მართალი. მე ბევრს კითხულობ. Კითხულობ სულიერ ციგნებს, ფსიქოლოგიურ ციგნებს, ფსიქოლოგი ვარ თვითავად, ხო? მე მდობის კაცი ვარ. მე მართლაც ქრისტემ გონია, რომ ის რეალურად იყო და არის ახლაც სადღაცას, ხო? ამიტომ თუ ის იყო და არის, მე შეიძლება მასთან ვისაუბრო. როგორ ვისაუბრო? აი განმარტოდი მასთან. წარმოიცახე ის წინ და აი ასეთი განცდებით ვიქცეოდი და ხშირად კიდეც ვიკურნებოდი მისგან. დარიგებსაც თითქოს ღებულობ მისგან. ახლა განაშრი დგას და ესე მელაპარაკება, არა. როცა ბონებაში შეხვდავს ეს გონებაში. არა, მოდი შეში რაღაცა განცდები, მდგომარეობა მოდი შენში. ახალ მდგომარეობაში გადადიხარ და მე რომ გამოდიხარ იქიდან გამოყვება თან რაღაც ის სწავლა შეიძლება? შეიძლება, რა თქმა უნდა. შეიძლება, თქვენ შეიძლება ისწავლოთ, ყველამ შეიძლება ისწავლოს ეს. თავარია კონდეს ნდობა და სწორი მოლოდინები ამას ბძანებთ, ხო? და იმის მერე თვითონ გააკეთებთ ამას და ალბათ ხშირად გაიმეორებთ. Turkay mdgomaroba es. Da tsado namdvila, jer tkentan unda chemovide. 1 2 jer es nakho, da vinakho, visminot tkeni dzirbasi sitqvebi da rcheva darigeba da mere albot mets damekhmareba. Ki batono. Ai shalva amonashvili bevria chemshio, ekhla ratom vubrundebi mak shekitqvas. Pirveli tken rats tkvit, ai khanda khanis 30 tslis bichi var Rustavelze rom davdiodi, qomit daiqet. Ai siqvaruli ra ari tkentvis. სიყვარული რა ვიცი ესეთი არაერთგან მომისმენია თქვენი არაჩვეულებრივი შეხედულება დამოკიდებულება რომ სიყვარულში არ უნდა დაიგვიანო რომ აქ და ახლა უნდა გიყვარდეს რომ აი იქნებ კიდევ ერთხელ ამაზე სიყვარული რა არის თქვენთვის ეს სიყვარული შეიძლება რომელსაც კაცი არ დარჩენო რომ სიყვარე თქვა არა სულიერი. ყველი არ არსებობს, ფსიქოლოგი არ არსებობს, მეცნიერა არავინ არ არსებობს, რომ სიყვარულს შეიძლება. და შეყვარებული არ არსებობს. და შეყვარებულისთვის არ თქვას. ხო. მაგრამ თქვენი სიტყვა სულად სხვა. სიყვარული ამ სამყაროს შემოგვიზი ენერგიაა. აი მთელი სამყაროს, ხო? აზრი, საწყისი ენერგია და საწყისი ყოს სიტყვა და სხვა, ეს არის აზრი. ხო? ამას შევერთა სიყვარული. სიყვარული და აზრი ერთად აშენებს. აზრი მარ მაშენებელი ენერგია. ხო, თუ სიყვარული შევერთდა აზრს, ეს სულ შენებლობისკენ წაგვიყვანს. სულის შენებლობა თუ მატერიალური სინამდვილის შენებლობა აქეთკენ გადაარებს. თუ სიყვარული გამოეცალა, რაღაცას დაგანგრევინებს. ეს ორი ენერგია. საყრდენი. ხო, ეს ორი ენერგია. ეხლა ჩემში სიყვარული რა არის? რა არის? სიყვარული არის ქმნა სიკეთისა. აი ქნა უსაზღვროდ ბევრი სიკეთე რამდენიც კი შეგძლია თქვენს გულს ზოგადად სამყაროს სიყვარულს ყოველნაირ სიყვარულს ყოველნაირი სიყვარული ნამდვილი სიყვარული უპირობო სიყვარულია არ ზვავობს თავისას არ ეცებს არ ღიზიანდება აი ეს სახარმაში წერია ხო ყველაფერს ნდობა აქვს უყვარს უყვარს და მორჩა ხო სიყვარულს ყველაფერი უყვარს და მორჩა პირობას არ ეცებს რა ღმერთი მითოთი არ ვიყვარო მე რომ კარგად ვიქცევი. ძროდ რომ ვიქცევოდი, მაინც ვიყვარებოდი. უმეტეს უკვე შეცოდებით ვიყვარებოდი, საწყალი. რას თავაზობ და რა ხდება. ხო, მაგრამ მაინც ვიყვარებოდი. სიძულვილი ჩვენ გვანგრევს. ჯერდი მე მანგრევს თუ არ მიყვარს. იმიტომ რომ მასო ფიქრებს ხარჯავ. არა, იმის გამო ხომ ნერვიულო. ის თუ დამინახა ხოლმე ბურჟდა იმაღლეს. ხო. ეს ყველაფერი რა არის? ეს ჩემი დიახურ დავიწერე. ი გამოვაკელი რაღაცა დროები და ის იმ დროებში მე დაპატარავდი. მხოლოდ საკუთარ თავს ავნეთ. ავნეთი, და მეორე იმასაც ვამნე, ვისაც სიყვარული დარმოეკეც. არა? მაგრამ მე ხომ მე და იქ ხო უნდა დავბრუნდეთ ჩემო ჯერფასო. იქ საიდანაც მოვედით. რა წავიღოთ იქ? აი მე სიყვარული. აი დავბრუნდით იქა და გუნახა უფალმა და გვითხრა აჰა აბა რა მომიტანეთ ხუთი ტალანტი მოგაბარეთ და რა მომიტანე პასუხად ისევ ის ხუთი თუ უფრო მეტი და სახარების არის მე უნდა გავუწოდო შენ კი მომეცი ხუთი მაგრამ აი მე 10 მოგიტანე
Хел დამჩვენებული უნდა მივიდეთ, ხო? არა მქონდა სიყვარული, ცოტა მქონდა, ხუთი ტალანტი სამ მქონდა და 10-ისა გავიხადე. ხო? არა მქონდა სუფთა აზრები და დავისუფთავე, აი ეს მოგიტანე. კარგი, ვალმოხდილი. ხო კარგია? კი, კარგია. მე მქონია, აი ეს აზრები. ეს ის კი არ არის, რა დროს მაგის დრო. ამისი დრო არ გაგვიქცეს, თუ რომ ყოველთვის არის. ყოველთვის არის. აი ეხლა სამისი დროა. უნდა მოვასწროთ სიყვარულიო თქვენ. ეხლა თუ მე ამ ჭკეთილ ხალხს, ვინ შეგვიყურებს ხომ ახლა? ხო რაღაცა ინტერესით გაჩერდა ეკრანთან. არა, რაღაცას გისმენთ თქვენ. აი ბატონი შალვა ამონაშვილი ლაპარაკობს დარწმუნებული ვარ. თუ ჩვენ ეხლა უგულოდ ლაპარაკობდას, ენას ვიფხანთ, ისინი ამას გიურჯდობენ. გაგვიქცევიან, არ გვენდობიან. ჩვენგან ცოტა დარჩებათ, მაგრამ თუ მე ახლა ამას ვაკეთებ, იმიტომ რომ ვიჭი და მინდა რომ სხვაც ჩვენს უკეთესში გასხივოთ. ხო, ეს ჩვენი სიყვარული სხვა იქნება, ხო მართალია? კი, კი, კი. აი ეს არის სიყვარული. რომ მე მინდოდეს სხვისი სიკეთე. ის კი რომ მე თქვენ გიყვარდეთ. ლოცვაში ეს კი არის, ის კი არა რომ მე უყვარდეო, უფალო მომეცის რომ მე მიყვარდეს ისინიო. მე და როგორ ვუყვარვარ მე ეს მათი საქმე იყოს, მაგრამ მე უნდა მიყვარდეს შენ. აი ეს არის ის, თუმცა სიყვარული აი როგორ თქვენ ბრძანებთ და ასია რა თქმა უნდა, მაგრამ კიდე ხომ არსებობს თქვა ქალის და მამაკაცის სიყვარული, სადაც ნამდვილად გჭირდება და ძალიან აი რა ვიცი, წყაროსავით იქედანაც მიიღო იგივე როგორ შეგიძლია სიხარულია ესა და იმიტომ გვიბოძა რომ გავიხაროთ ამით. შვილებს გავაჩინოთ და რაღაც დიდი სამონებაში გა, მაგრამ ამას არ ეს არ უნდა გახდეს ჩვენი სიყვარულის გაგება. საწოში კი არ არის სიყვარული. ყველგან არის. და თუ საწოშიაც კაცი ისეფერება ცოლს, როგორც ანგელოს, ეს სხვა სიყვარულია. მაგრამ როგორც ხეულს, ეს სხვა სიყვარულია. შეიძლება აკოცო ასედას და ისედას, შეიძლება აკოცო ასეც მოეფერო ხელი და ისეც მოეფერო. ხო, რა გინდა გასე და რა გინდა მიიღო. აი უფრო გაცემაზე უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ. როცა სიყვარულზე ვსაუბრობთ, ორიენტირებული გაცემაზე უნდა ვიყოთ. მხოლოდ გაცემა. სანჯვის საფუძვლად არ უნდა გავიხადოთ. რა თქმა უნდა, მხოლოდ გაცემა. აი ეს სახარებასავით გვაქვს ჩაწერილი ჩვენ ვეფხისტყაოსაში. გაცემა და არაშური ჩუქების არ მოწყენა. რა უნდა გასე, განამარტო ნივთები გასო. ნივთების გაცემა არ გამოჩერდება ხშირად. მეტყვი მომატერნო ჯანდაბასალო მივცემ ამას უნდა კაც. აბა სიყვარული გაეცი, აბა კეთილშობილი გაეცი, აბა თავაზიანობა გაეცი. აბა ღიმილები გაეცი, ო ის გვეძვირება ჩვენა. ეს გაცილებით რთულია, ხო? რთულია, იქ უკვე მართლა უნდა გასცე. და აქ ჯიბიდან ამოიღო და მისცემ. მაგრამ იქ სული უნდა გაუნაწილო მას გას. ცხოვრება უნდა გაუნაწილო, აი დღის ნაწილი უნდა მისცემ მას. ეს უფრო საძნელო საქმე. გვიჭირს სიკეთის ქმნა, გვიჭირს. მაგრამ უბრალოდ გარეგულად ყოველთვის შეგვიძლია კაცს ხელი გაუწოდოთ. და ეს სიკეთე ადამიანის მატერიალური თვისებაა, თუ ესე ციდან მოდის? ჭეშმარიტი სიკეთე ციდან მოდის. ანუ ასეთი იბადები? არა. კეთილი. ეს ყველაფერი აზრდის საგანია, ამიტომ ეს ძლევა პედაგოგას დიდი მნიშვნელობა. ანუ შეიძლება სიკეთე აღზარდო ადამიანს. შეიძლება პედაგოგი იმ თუ კი არა გაკვეთი გამოგონილი რომ მათემატიკა ვასწავლოთ, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, ეხლა ამაში ვიყენებთ პედაგოგიკას და თითის ქნევა კიდე არ გაბედო, არ წახვიდე, არ მოხვიდე, იცოდე ცუდი რამე მოხდება. ხო? აკეთებენ ამაზე დავიყვანეთ პედაგოგიკა ეხლა. ამიტომ კი არ სული აღზარდო ბავშვი. სული. ასულში კიდე რა არის? სიყვარული, პატივისცემა, დათმობა. ხო? გაცემა. მიტევება, მიტევება. რამდენი ახლა გვისმენს ჩვენ, რომელსაც არ უნდა მიუტევოს სხვას არაფერი, ან და არ უნდა სთხოვოს რომ მომიტევეთ ღმერთის წამს, რომ მოდი წავშალო წარსული თორე მაწუხებს. ესე მიტევება ხო ძლიერისთვისებაა, რა? ხოლო ძლიერის მაშინაც კი, როცა შენ გაწყინეს და შენვე მიუტევ მას. ძლიერი აკეთებს. ხო, იმას კი არა დოდები. სუსს არ აქვს ამის უნარი. ეს არის სულის ძლიერე. თუ ამას გავაკეთე, ძლიერია. თუ ამას ვერ გავაკეთე და ველოდები ის როდის, მე სუსტი ვარ. მინდა გაძლიერება.
ამიტომ ის მიუტევეთო, კაცო, მიუტევეთო ქრისტიან გუბნება. რამდენჯერ ოკითხა შუჯერ და მე არ მეთქვია შუჯერ, 70 ჯერ შუჯერ მე მიუტევოთ. მაგაზე კარგს ვერაფერს ვიზამთ, არა, ვიდრე მიუტევებთ ადამიანს და მასში სიკეთეს და ბედნიერებას დაუბადებთ და ურთიერთობას გავაჩენთ. ახლა რომ დღეს ერთმანეთს ყველაფერი მიუტევს და მიტევებას თხოვს და ეს თუნდაც ერთი კვირი დაიცვას საქართველო მართლაც მზე იქნება ამ დედამიწაზე. კი ბატონო. აი საქართველო რომ მზე იყოს ამ დედამიწაზე და თითოეულ ჩვენთაგანში იყოს მზე, ყველაფერი რაც ბრძანა ბატონმა შალვა უნდა გავითვალისწინოთ და დარწმუნებული ვარ თქვენც ასეთი ყურადღებით გვისმენდით და მეც ესეთი განწყობით ვამთავრებ დღევანდელ გადაცემას. დიდი იმედით რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა კოცნისთვის, მოფერებისთვის, იმისთვის რომ არსებობთ, იმისთვის რომ საქართველოს ყავს შალვა ამონაშვილი. ეს არის დიდი ბედნიერება. საქართველო ყავს. კი, თქვენ ერთმანეთ ძალიან ჭირდებით და მე ბედნიერი ვარ რომ დღეს ჩემი სტუმარი იყავით. ეს იყო ბატონ შალვა ამონაშვილი დროში. ეს მისი დრო იყო შეხვედრამდე.